24 მაისს ჩვენ უზნაძის ოფისში ჩატარდა სასტარტო სკოლის მინი ვერსია. მინი იმიტომ რომ თემები ცოტა იყო და პრინციპში უფრო სასწავლო იყო. წამყვანი ამჯერად გახლავთ ჩვენი აზა ხარაული. მან გარდა იმისა, რომ ძალიან კარგად წაუძღვა ამ ღონისძიებას, ძალიან კარგი თემა შემოგთავაზა. მიზნები და ოცნებები. რა სხვაობაა მათ შორის? და ნამდვილად აზრს დავეთანხმები, ჩვენ ბავშვობაში უფრო მეტად ვოცნებობდა გვჯერა ჩვენი ოცნებების სახდენის, ვიდრე რაც უფრო ვიზდებით. მერე უკვე ნამდვილად ოცნება თუ არ გადაიყვანე მიზანში და ეს მიზანი არ დაგეგმე, ის ვერასოდეს ვერ განხორციელდება და აზამ ისაუბრა როგორ. ნათიამ უკვე შემოგთავაზა ბასილაშვილმა ძალიან საინტერესო თემა. რა არის ქსელური მარკეტინგი და მას რობერტ კიოსაკი თავის წიგნში 21 საუკუნის მარკეტინგი უკვე ვთქვი, ეძახის სწორედ 21 საუკუნის ბიზნესს, მართლა უნიკალურია, რა თქმა უნდა, ძალიან დამოკიდებულია რომელ კომპანიასთან გაქვს საქმე და თუ მართლა გინდა რომ გქონდეს პასიური შემოსავალი ქსელურ მარკეტინგში, უნდა შეარჩიო კომპანია და უნდა იცოდე მუშაობის შესაბამისი მეთოდები. და ჩვენ კომპანიას მეწმუნეთ საუკეთესო ინსტრუმენტი აქვს ამისათვის, რომელზეც ისაუბრა ჩვენმა ნათია ზარიძემ, ეს არის ჯანმრთელობის კონცეფცია, იმიტომ რომ ნახეთ ძალიან ბევრი კომპანიაა დღეს ბაზარზე საუკეთესო პროდუქტებით, მაგრამ როცა შენ გაქვს ისეთი ინფორმაციული პროდუქტი, როგორიც არის ჯანმრთელობის კონცეფცია, ანუ ჯანმრთელობისადმი კონცეპტუალური დამოკიდებულება, ძალიან დიდი ალბათობა გაქვს იმისი, რომ შენ გეყოლება მუდმივი მომხმარებელი, მუდმივ მომხმარებელს მოაქვს მუდმივი ბრუნვა და ამას კი მოაქვს პასიური შემოსავალი. ნათიამ ძალიან კარგად გაგვაცნო ეს თემა, მე ისაუბრა თავისი მეუღლის უნიკალურ შედეგზე, ფიქრიამ თავის უნიკალურ შედეგზე ამ პროდუქციით და მე უკვე ვისაუბრე უშუალოდ რა მეთოდებით შეიძლება ვიმუშაოთ, ხო? ეს იქნება სანაცნობო სია, რეკომენდაციები, იქიდან გამომდინარე, მე ძალიან დიდი გამოცდილება მაქვს ონლაინ მუშაობის, ვისაუბრე როგორ აკეთონ ეს ადამიანებმა, რომ რაც შეიძლება მეტი ბრუნვა ქონდეთ და მართლა ის რასაც ეძებენ შეწევიკები, ანუ აქეთ რომ მოგიკაკუნონ მომხმარებლებმა და მე უკვე გაადვილდეს შენი მუშაობა და რა თქმა უნდა, მე უკვე სიტყვა გადავეცი ჩვენ მაიკოს, რომელმაც ისაუბრა თავარ ინსტრუმენტზე, პრინციპში დასაწყისში, რაც ადამიანმა უნდა იცოდეს, ეს გახლავთ პრომოუშენი, ანუ წარდგენა საკუთარი სპონსორის, პროდუქტის, კომპანიის, თუნდაც საკუთარი თავის პირველ რიგში და მე უკვე ჩვენ შევთანხმდით, რომ ყოფილიყო ჩვენი ღონისძიება უფრო დახვეწილი და მართლაც ისეთი როგორც ჩვენ გაგვიხარდება, დაიგეგმა რომ 7 ივნისი იქნება უფრო ფართომასშტაბიანი, ასე რომ ვისაც გაინტერესებთ მოცადოთ საკუთარი თავი ქსელურ მარკეტინგში შემოგვიერთდით, 7-ში ბევრად უფრო უკეთესი ღონისძიება გელით.